წყილი და ჭიანჭველა. მეგობარი ამ ქვეყნად ყველას სჭირდება. კაცსაც, პირუტყვსაც, ნადირფრინველსაც და პაწაწინა არსებას, მწერსაც. ჰოდა ერთხელ ერთი რწყილი და ჭიანჭველა დაძმობილდნენ და გაუდგნენ გზას. იარის ბედნიერად, გადალახეს ბევრი მთა, ბევრი მინდორი და ბოლოს ერთ მოზრდილ რუსს მიადგნენ. წყილმა უთხრა ჭიანჭველას: მე გადავხტები და შენ რას ვიზამ? მეც გადმოხტები. მიუგო ჭიანჭველა. წყილმა ისკუპა და გადახტა. ისკუპა ჭიანჭველამაც და შუა წყალში მოადინა კაპანი. წაიღო წყალმა ჭიანჭველა, ხედავ საშველი აღარ არის და რწყილს შეეხვეწა. ძმობილო, მიშველე რამე, ნუ დამახრჩო. წყილს თვითონ შველა არაფრით არ შეეძლო, ამიტომ ახტა-დახტა მივიდა ღორთან და შეეხვეწა. ხურო, მომეც ჯაგარი, დავგრეხ თოქს და ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. ღორმა ყურადღებით მოусმინა და უთხრა: შენ რომ ჩემთვის რკო არ მოგიტანია? წყილი ისევ ახტა-დახტა მივიდა მუხასთან და სთხოვა. მუხა, მომეც რკოს მივუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრეხ თოქს და ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. მუხა მოусმინა მსხვილი ტოტები შეარხია და უთხრა: შენ რომ ჩემთვის ყვავი არ მოგიშორებია? წყილი კვლავ ახტა-დახტა მივიდა ყვავთან და სთხოვა. ყვავო, ეხსენ მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მივუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრეხ თოქს და ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. ყვავმა მოусმინა და ყრანტალით უთხრა: შენ რომ ჩემთვის წიწილა არ მოგიყვანია? წყილი დაიღალა ამდენი ხტონვით, მაგრამ რა ექნა? მეგობარი ეღუპებოდა და თავს ვერ დაანებებდა. ისევ ახტა-დახტა მივიდა კრუხთან და სთხოვა. კრუხო, მომეც წიწილა, წიწილს მივგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მივუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრეხ თოქს და ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემ ძმობილ ჭიანჭველასა. კრუხმა დაიკრუხუნა, გაიფხორა და უთხრა: შენ რომ ჩემთვის ფეტვი არ მოგიტანია? შეწუხდა რწყილი, მაგრამ სხვა გზა არ ჰქონდა. ისევ ახტა-დახტა მივიდა ფეტვის ორმოსთან და სთხოვა. ორმოვ, მომეც ფეტვი, ფეტვს მივუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მივგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მივუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრეხ თოქს და ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემ ძმობილ ჭიანჭველასა. ორმომ პირი ფართოდ დააღო და უთხრა: შენ რომ ჩემთვის თაგვი არ მოგიშორებია? წყილს ბევრი აღარ უფიქრია. იმავ წამს ახტა-დახტა მივიდა თაგვთან და შეეხვეწა. თაგვო, ეხსენ ორმოსა, ორმო მომცემს ფეტვსა, ფეტვს მივუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მივგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მივუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრეხ თოქს და ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. თაგვმა ტუჩები ააცმაცუნა, თვალები გადმოკარკლა და წრიპინით უთხრა: შენ რომ ჩემთვის კატა არ მოგიშორებია? წყილი ახტა-დახტა მივიდა კატასთან და სთხოვა. კატავ, ეხსენ თაგვსა, თაგვი დასთმობს ორმოსა, ორმო მომცემს ფეტვსა, ფეტვს მივუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მივგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მივუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრეხ თოქს და ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემ ძმობილ ჭიანჭველასა. კატამ თვალები მილულა. ულაშზე დარბაისლურად გადაისვა თათი და დაიკნავლა. შენ რომ ჩემთვის რძე არ მოგიტანია? წყილმა კვლავ კვირცხლად ისკუპა. ახტა-დახტა მივიდა ძროხასთან და სთხოვა. ძროხა, მომეც რძე, რძეს მივუტან კატას, კატა დასთმობს თაგვს, თაგვი დასთმობს ორმოსა, ორმო მომცემს ფეტვსა, ფეტს მივუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მივგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მივუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა. დავგრეხ თოქს და ბაწარსა, ჩავუგდებ და ამოვიყვან ჩემ ძმობილ ჭიანჭველასა. ძროხამ ნელა დაიზმოვლა, რწყილს დიდრონი თვალები მიაშტერა და ცოხნით უთხრა: შენ რომ ჩემთვის ბალახი არ მოგიტანია? წყილს მეტი აღარ შეეძლო, ამდენი ხტონვით მუხლები ასტკივდა,
თავპერზე ხვითქი გადასდიოდა და სუნთქვაც უჭირდა, მაგრამ მეგობარს მაინც არ უღალატა. დაგლიჯა ბლომად ბალახი და ძროხას წინ დაუყარა. ძროხამ ხარბად შესანსლა ლორთქო ბალახი და მისცა რძე. რწყილმა რძე კატას მიუტანა. კატა თაგვ ჩამოეხსნა, თაგვი ორმოს. ორმომ ფეტვი მისცა, რწყილმა ფეტვი კრუხს მიუტანა და კრუხმაც ერთი წიწილა აჩუქა. რწყილმა წიწილა მაშინვე ყვავს მიუყვანა. ყვავმა დასთმო მუხა. მუხა მისცა რკო და რკო ღორს მიუტანა. გახარებულმა ღორმა მთელი კისრის ჯაგარი დაიგლიჯა და რწყილს მისცა. რწყილმა იქვე დაგრიხა ბაწარი, ჩაუგდო ჭიანჭველას და გამოიყვანა სამშვიდობოს. ჭირი იქა, ლხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა.